Kartuli ოცნების წევრ სერგო ჩაჩიბაიას ხვალ ზუგდიდის რაიონული სასამართლო განაჩენს გამოუტანს. გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე მორიგი პროცესი გაიმართა, სადაც ეჭვმიტანილმა ვიდეო ჩანაწერი წარადგინა. Მასალა დაკავებამდე რამდენიმე დღით ადრეა მომზადებული დამარში ჩაჩიბაია მოსალოდნელ საფრთხეებზე საუბრობს. Შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების წევრს პროკურატურა ცივი იარაღის ტარებასა და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევაში ადანაშაულებს. ჩაჩიბაია კი ამტკიცებს, რომ საქმეში არსებული ცივი იარაღი მას საერთოდ არ ეკუთვნის. ვინაიდან ის იყო პოლიტიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატების და შემდგომ უკვე კოალიციის ქართული ოცნების ერთ-ერთი აქტიური წევრი, თუ ის ამ აქტივობას არ შეაჩერებდა, იძულებული იქნებოდნენ შეეჩერებინათ. დავინტერესდი, თუ რამდენად მართებულია ბრალდებები, როგორ ახდენს გადაწყვეტილების შესრულება სახელმწიფო და რამდენად მართებულია ოპოზიციის მიერ გაჟღერებული საკითხები. ამ საკითხს ორი კუთხით განვიხილოთ: ორივე მხარის ბრალდებულებაა, რომ იმოქმედოს კანონის ჩარჩოში. სახელმწიფო ბრალდებულია თავისი ქმედებები იყოს კანონიერი და შესაბამისად ოპოზიციამ